ყარაბაღა უმშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, მოვიდა 14 მაისი 19:45 წუთი და რაღა თქმა უნდა საქართველოს ეროვნულ ლატარია გთავაზობთ თავის ონლაინ პლატფორმაზე ლოტო 525 ოქროს ბურთის მორიგ გამოშვებას. დღევანდელი ამბავი მედიცინას ეხება მეგობრებო, 1769 წელს მედიცინაში გადატრიალება მოხდა. ინგლისელმა ექიმმა ედვარდ ჯენერმა პირველი აცრა გააკეთა და აი დაიწყო შემდეგ აცრების მთელი ეპოქა. მოკლედ აცრების დაბადების დღეა დღეს და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ. ლოტო 525 ოქროს ბურთის 2397 ტირაჟი 111000 ლარზე მეტი გვაქვს. დიახ, თქვენთვის ჯეკპოტი და 11000 ლარზე მეტია მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ რა იქნება დღეს. 3 2 1 ცერათ იცით. ოქროს ბურთი გვინდა ლოტოტრონ. ოქროს ბურთი გვინდა ლოტოტრონ რა. ოქროს ბურთი გვინდა ლოტოტრონ, ხომ იცი? სამნაირად თხოვე და წაგიმღერო? ოქროს ბურთი ჩამოაგორე. წავიდა ხუთი აუცილებელი ბურთი და იმედია რომელიმე თხოვნა მაინც მოგეწონა. ან არც ერთი არ მოგეწონა და არ ჩამოაგორებ. თუ რომელიმე მოგეწონა, ველით შენგან ოქროს ბურთსაც. მანამდე კი პირველი ბურთი 12-ია, დიახ. 12-მა გახსნა 2397 ტირაჟი, დავიწყეთ 12-ით. ვნახოთ აბა მეორე ბურთი რა იქნება, ზემოთ იქნება თუ ქვემოთ იქნება? აბა ვნახოთ. ქვემოთ არის მე მგონი აშკარად კი. შვიდიანი 12-ის შემდეგ მეორე ბურთიც უკვე ცნობილია, 2397 ტირაჟი, 12 და 7 გვაქვს. იცით ჩვენთან ორი ბურთის ამბავში და მერე უკვე ზევით ადის მოგებების ამბავი უფრო მეტად და მეტად და მეტად. კიდევ ერთი ბურთი, რომელზეც ორიანია გამოსახული და ხშირად მოდის ბოლო პერიოდში ძალიან 22 შემოგვეჩვია ძალიან 2397 ტირაჟიც არის 22 და სხვათა შორის 33-იც ამ ბოლო პერიოდში, თუ 22 არის 33-იც ეუბნება ხოლმე მეც მინდა ჩამოგორდეო. მეოთხე ბურთიც არის გამზადებული და ის არის 10-იანი. 10-იანი მეგობრებო, კი 20-იანი ჯობია, მაგრამ ამ შემთხვევაში 10-იანით უნდა დავკმაყოფილდეთ და აბა არც ერთი ჩემი თხოვნა არ მოეწონა როგორც ჩანს დღეს და აი ასე ბოლოს ერთიანი ჩამოაგორა ლოტოტრონმა 2397 ტირაჟი. დავასრულეთ საბოლოო კომბინაციის გადამეორების დაწყებამდე რჩება 3 2 1 დავიწყეთ. 12 7 22 10 და 1. აბა ვნახოთ, იქნებ მეორე კატეგორიის ამბავი მოხდეს დღეს. ყოველ შემთხვევაში რაღაც 2 3 ცხელი ბურთი ჩანს. მანამდე კი ცხელ ამბავზე კიდევ გეტყვით, რომ YouTube არხი გელოდებათ, რომ გამოიწეროთ და ლოტო.g რაღა თქმა უნდა საიტი, რომელიც ყოველთვის გელოდებათ იმისთვის, რომ თქვენთან ერთად გაერთოს და ასევე ონლაინ ბილეთები 535-ის და 642-საც თან შეიძინოთ. მოკლედ ასეთი ამბები ხდება ლოტო.გ-ზე. 2397 ტირაჟი ჩვენ დავასრულეთ, ვნახოთ აბა რა შედეგებით. აბა ვნახოთ რამდენი გამარჯვებული გვყავს და რა კატეგორიებში. 600 841 გამარჯვებული მთლიანად, მეხუთე, მეოთხე კატეგორია, მესამე კატეგორიაში ექვსმა. კი ბატონო, ექვსმა თქვენთაგანმა იმარჯვა, ხო ვთქვი, რაღაც ცხელი ბურთებია თქო და ექვს ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ ხვალ რა მოხდება. ყველას მოგება.